დარება არ უნდა იყოს ტენდენციური, უნდა შეეცადოთ რომ ობიექტური მონაცემები შეუდაროთ ერთი მეორეს. შესაძლებელი მიზეზი რა? ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ის რომ მართლაც კარგად არ არის დასაბუთებული მოთხოვნა ექსტრადირების და ამის მიზეზი ალბათ არასათანადო კვალიფიკაცია. მეორე მიზეზი შეიძლება იყოს ის რომ ყოველთვის ხდება ამის აფიშირება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების მიერ, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა.